ყდარამის დაეცა. აი. თოვლი მოდის არემარე. ფიფქით ივსება. ზამთარი აჟრიამული ახლა იწყება. სორო. აი, ფოცლები აქვს დაფარებული. ზღვის ზონა 5000 მეტრზე. პირდაპირ ალპებში ვართ. თოვლი არ არის, ცოტა არის. მოა ხანდახან. გაახედე. გადაუღე. ახლა ვიდა. მაგას ჩასავს, მაგას ოიცი ჩასავს, თუილად როირებ. იმიტომ რომ ჩასავს. მაგა იმას გადაუღე, რომ აღარ ჩასავს, გადაუღე. უღეთ. არი უბერავს მოახფიფქები. დაიკნაულა. ის თუ რა მკვდარი იყო, კაცს რა დაიკნაულა. არაფერი აჯობე, ისობია ახე. მასნური. შეხერა მაგარი. Aglija. ესეთი ამბებია. სილამაზეს. აი, შარშანაც ვიყავით, სანამ ვლოგებს დავიწყებდით. ეხლა განახებთ ჩვენ ცეცხლის დათების ტექნიკამდე რა იყო რა. აი, ერთი წელი არის წელი და ისევ არის მახინჯად არის. ტექნიკა ამის მერე მოვიგონით. ხო და ეხლა ისევ ამ ტექნიკით ამერესაც დავამარხავთ. აქედან შეგიძლიათ თბილისის ზღვაც დაინახო. თუმცა ახლა ხეები ეფარება. ასე რომ ჰეიო ყმაწულება, ჰეიო. დავბრუნდით მორიგი ვლოგით. შობა დღეს და ამოვედით აგე. აქ ინციდენტი მოხდა. გაჩი. ამას თუ გონი არ ჩასავს აი მაგას დავადებ. ას თქვის. ეგ არაფერი. მოიტავა. ჩვენ გვაქვს აფთიაქი, რომელსაც ვიყენებთ პირველად. რომელიც გვასპონსორებს. ძალიან დიდი ხანია დაგვიგდა პირველად ვიყენებთ, ასე რომ 6-7-ზე დავჭირდება. არ იცი როდის გამოგადგება რა და ჩააგდე ატარე. ხარისხი აიწია 4K-მდე და ამ ვლოგიდან უკვე ყოველი მომდევნო ვლოგი იქნება 4K-ში. ამიტომ ტექნიკა გამოცვალეთ. იკია დაშავებული. პირველად ხსნის ასე რომ არის ის უცადდება. ის რაც ყველაფერი იწვება. წყალგამძლე არისო. არავის არ უთქვია ეგეთი რაღაცა. ყა, ბიჭო, დონი არის მეთქი ეგენი წყალგამძლე რა დონიზე არის? რა გჭირს? მაქსიმუმი არ არის. ღრია ცხელი კენჭები კი არა, ხვები რა, რომ გააშროს, გაიგე?
ჩანს. წინდები გაშრა უნდა. ჩაყავე და გაშრე. ჩემსაც უყურე, ჩემსაც. ნახე? მოდი რა ნახე რა. ვიარ დამსვლებია რა. დელტა. ფილმაც ანახება. 11. დაიწყება. შავაზე. საუკუნის მატჩი. და შეგიძლიათ ამას ლაივში უყუროთ. შინა. მატი არ არის, აუ რა გამიჩალიჩა. რატო ქენი მას? თავიდან ჩავშვა, თავიდან. ესეთი პატარა მეგობრები ყო. ეს არ გეგონოთ რა, მინდორში ნაშიმშილები. ფერმაში ჩასუქებული მწყერია. შეხედეთ რა მხია ბარკალი აქ. ეს მაგობრებს. აო. ეს ჯენი ურალიო, თვითონ დავაბა. მოიტანა. მე ნუ მიგე. აი, დაჯერა ტელეფონი ბოქში. მოდი უთხარი ბარ როგორ უნდა დაამუშაო და მერე ჩავერთოთ რა. არა, ერთად დაამუშაო. რავი, რაღაცეები გვაქვს და მერე ჩავერთოთ რა და ვეთქვი. რა. ლუკა რას ვაკეთებთ ახლა? რავი, ტრუსავთ რო რამე ზედმეტი თუ აქ. მე კიდე პორს ხუხავ. მაინცა და მაინც არ მიყვარს მე ის. ბული და. ეს შეჭირება. ზიო ეგა ეხა წაუსმევთ ამას. აჰე გაჭიმულები არიან. ჯარისკაცები. ბოლოს გიო, მალე გაწი. შეუბერე. ესა? აო, შეუბერე. არ გადააგდო, შეუბერე და აინთებ. მარილი. სალთ. სალთი. არა, სალთი არის წერია. სალთ. სოლტ. ესეთ ბევრი არ რა ვიცი. ბევრი. პურთან ერთად რა პურთან ერთად კაცო? აჯიკა. რა? აჯიკა როგორ არის რუსულად? აჯიკა. აჯიკ. ჩისლო. საიდან ვიცი? მალჩიკი, ხო. ჩისლო არა, ჩისლო. ჩისლო. კაი. რუსულ ზღაპრებს უყურებდა ხოლმე, ნათქვამია. არა, კაცო. ხო, არა. ზღაპრებს კი არა და არა, არ უყურებ, მე გარაყოფილი ვარ. ეხა თითით უნდა შევზირო, პრობლემა ხომ არ აქვს. ნათმანი არ გაქვს? ყველას არ დაუსვა რა. არა, მაგარია. ამის გარეშე მწყერი არა. დამიჯერი რა. შენ გასინჯული არა მაგ დამიჯერი. მენდე რა. მომენტე. მოკლედ დავალაგეთ. აი. აგე. მოიტავა. ეს ასკაცი იყო. რა, გამომყევით. ეს. აგეთ. დაიწვა ჩემი რა. ამოაბრუნე. გამართეს. დავდადა. ეხა შევჭამდა გეტყვით როგორია. აი. მაგარია. ხრი გამოჭე. ფერება უმიც, მაგრამ მაინც გაია. უმიეცო. აი ესე გვაიღება. არა. ეგრევე ჩამბლაკ. მოკლედ ახლა ჩაის დავდოთ ცოტას. ცოტას არა, სამჭას. მოჭე. აი ეს მოჭე. შემდეგ უკვე წავალ. ძალიან მაგარი იყო რა. ჩავაფრობთ. პატარა ქათამივით იყო. უითაც არა გაქვს ნაჭამი. ქათამივით ახლა. პატარა ეს ქათამივითა ქათამის ფილია იყო. გაუგზრდელი ქათამი არის. ვაუ.
სანა კარგი ჩადგა აქვე დაგიმშვიდობებით აქედანვე ჩვენ 4-ნი აღა ჩანხარ ლუგო ჩანხარ კი ჩანვარ კი შენ ჩახ შენ უნდა ჩავმე შევხვდებით სულ მალე მაგრამ ხანგრძლივი ნახოთ სხვა ვიდეო რა იქნება ახლა გეგმა არა გვაქვს ჯერ მაგრამ ნახოთ ოკეი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში არ ვიცი რა ლუკა რიკი იო და როგორც ყოველთვის გორილა თქვენთან ერთად შევხვდებით სულ მალე დროებით იანვარია დურურუ ყველა ქართველი მთვარია დურურუ